საქართველოს პარლამენტის წევრი მიხეილ მახარაძე პოლიციელებს პროფესიულ დღეს ულოცავს, თუმცა იგი ფიქრობს, რომ 6 მაისის ნაცვლად პოლიციის დღის 30 მაისს აღნიშვნა თვითმმართველობის არჩევნებს უკავშირდება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში დღეს გამართულ ბრიფინგზე მიხეილ მახარაძემ ნეპოტიზმის ფაქტებზეც გაამახვილა ყურადღება. მისი განცხადებით, წამყვან პოზიციებზე არჩილ ხაბაძისა და მურმან დუმბაძის ახლობლები ინიშნებიან, ხოლო ძალოვანი უწყებები არაადგილობრივი კადრებით დაკომპლექტდა. პარლამენტის წევრი ამბობს, რომ მსგავსი ქმედებისგან მთავრობამ თავი უნდა შეიკავოს. პარლამენტარმა დღეს ჟურნალისტებს ის სია წარუდგინა, სადაც ნათესაური ნიშნით დანიშნულთა სახელები და გვარები იყო ჩამოწერილი. ჩემი დღევანდელი ბრიფინგი ეხება პოლიციის დღეს. თითქმის ერთი თვით რო დაიგვიანა ამ დღის აღნიშვნა, გარკვეულად ეჭვი ჩნდება, რომ ხომ არ უკავშირდება ეს მოახლოებულ ადგილობრივ არჩევნებს. საკადრო პოლიტიკა ეს აქაურებს ყოველთვის აწუხებდათ სხვათა შორის, რომ თითქოს აქ კადრები არ იყვნენ, ძალიან ისეთი მეორეხარისხოვანი კადრებიც კი თბილისიდან ჩამოყავთ და პირველ პირებზე ძალოვნებში საუბარი აღარ არის. თუმცა წინა ხელისუფლების დროს მოხერხდა, რომ შინაგან საქმეთა სამმართველოში თითქმის ადგილობრივი კადრები იყვნენ.